დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც დაგპირდით გადაცემის სტუმართან ერთად, ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი, დეკანოზი თეოდორე გიგნაძე არის ჩვენ სტუდიის სტუმარი. შეგახსენებთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ჩვენ მათე სახარების მე-11 თავში ვკითხულობთ უფლის შემდეგ სიტყვებს, რომ ნეტარ არს, რომელი არ დაბრკოლდეს, ჩემდა მომართ. თუ რა იგულისხმება ამ ფრაზაში და რას ნიშნავს ზოგადად დაბრკოლება და რამდენად მძიმე ცოდვაა იგი, სწორედ აი ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ ჩვენ მამა თეოდორესთან. მოგესალმებით, მამა. დაგლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოს ყველა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. პირველი კითხვა ასეთი იქნება, რომ განუმარტოთ ტელემაყურებელს, რა კონტექსტში ამბობს აი ამ ფრაზას მაცხოვარი და ზოგადად აი რა შეიძლება იგულისხმებოდეს, როგორ უნდა გვესმოდეს ჩვენ ეს, რომ აი ნეტარ არს, რომელი არ დაბრკოლდეს, ჩემდა მომართ. პირველ რიგში გამახსოვრეთ ეს პირველმა სიტყვამ ამ ფრაზისა, ნეტარება, გამახსენა 9 ნეტარება. 9 ნეტარება. ესე იგი რომ არ დავკოლდეთ უფლის მიმართ, უნდა ის ხანეტარების აღსრულებელი და გამტარებელი უნდა ვიყო ჩვენ ცხოვრებაში და ხანეტარება უნდა იყოს მამოძრავებელი ჩვენ ვისწრაფით ბედნიერებისკენ და გსურს ვიყოთ სიხარულში და ამისათვის გვავიწყდება რომ საჭიროა უფალს დაუჯეროთ და უფალი პირდაპირ გეუბნება ნეტარება, ანუ მარადიული ბედნიერების საფუძველი რა არის და სწორედ იმ ცხრა ნეტარებაში გვაძლევს აი ამ ყოველივეს, რომელიც თითოეულმა ჩვენთაგანმა მეტნაკლებად ზეპირათაც კი იცის ბევრმა ჩვენთაგანმა, მაგრამ არ შეწოდომა ცოტა რთულია ამის, იმიტომ რომ ცხრა ნეტარების არ შეიძლება ჩაწვდე, უნდა მთელი შენი შინაგანი ცხოვრება გამოცვალო. ხო? ანუ თა პირველივე ნეტარება როგორია, ნეტარი ყვენ გლახაკნის სულით არამე თუ მათი არ სასუფეველი ცათა. არა და ამ პირველი ნეტარების გარეშე, როდესაც შენი გული დაცლილია ყოველგვარი მიწიერი მიდრეკილებებისაგან, შენი გული არაფერზე არ არის მიწებებული, ამიტომ გლახაკია და აქედან გამომდინარე ესე იგი უკვე შენი გული მზაობაშია, რომ ღმერთი შეიძინოს და ღმერთთან იყოს, მაშინ ესეთი გული რა თქმა უნდა ქრისტეს მიმართ არ დაბრკოლდება, იმიტომ რომ პრობლემა სწორედ უმთავრესი დაბრკოლების მიზეზი უფრო სწორედ არის ის, რომ ადამიანები ვერ ცნობენ ქრისტეს. თვითონ აი ამ სახარების ამ კონტექსტშიც ესეა, იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები მიდიან და უფალი მათ წინ აკეთებს ისეთ რამეს, რასაც როგორ წესი ის არ ჩადის. იგი დემონსტრაციულად სასწაულებს აღასრულებს, რითაც ფაქტიურად ისაია წინასწარმეტყველის სიტყვების განხორციელება ხდება, როცა ისაია თქვათ მასზე წინასწარმეტყველებს თავის ნაწერებში და ამით მიანიშნებს იოანეს მოწაფეებს, რომლებმაც იცოდნენ რა თქმა უნდა ძველი აღთქმის ჯული და მათ შორის ისაია წინასწარმეტყველიც, რომ მიანიშნებს, რომ სწორედ ის ვისაც თქვენ ეძებთ და ვისშიც ეჭვიქ შეიძლება გეპარებოდეთ, იოანემ იმიტომ გააგზავნა პატიმრობაში ყოფნა იოანემ, რომ შეიძლება მათ ეჭვი ქონოდათ, ის არის თუ ის არ არის, ანუ იოანეს ავტორიტეტი არ არის საკმარისი. იოანე ქროპირი ესე ამბობს, რომ მათ შური ქონდათ, იმიტომ რომ მათ თავიანთი მოძღვარი უყვართ, ამ დროს გამოჩნდა ქრისტე, რომელიც ხედავენ რომ უფრო მასთან უფრო მეტი და მეტი ხალხი მიდის და თავიანთ მოწაფეებთან უფალთან იმატებს, იოანესთან იკლებს. იოანე მართალია ყველაფერს უხსნის, რომ სწორედ უფლისათვის მოვიდა, სწორედ იმიტომ მოვიდა, რომ მასთან დაიკლოს და უფალთან მოიმატოს, მას უნდა მოემზადებინა გზა სინანულით უფლისაკენ, მაგრამ აქ ადამიანური ამბიციები ჭარბობს, ის როგორც ქრისტეს მოწაფეებში ხედავთ ხოლმე ამ ადამიანურ ამბიციებს ხშირად და ამიტომ მათ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვართ იოანე, ხო? იოანე ქროპერესი ამბობს, თქვა იოანე ეტყოდა, რომ არა კაცო, ის ჩემზე მეტია, ისინი ჩათვლიდნენ, რომ იოანე რა თავდაბალია და მაინც ვერ იღებდნენ. ამიტომ მათ საკუთარი გამოცდილებით უნდა გაეგოთ. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი შეიძლება ნანობდეს, ეხლა ეს ჩვენ ზონა გადმოვიტანოთ, ჩვენ არ შეგვიძლია ისტორიულად ვისაუბროთ, ხოლო იმისთვის ჩვენ გარაფის მომცემი არ არის. ადამიანი შეიძლება მართლაც ნანობდეს თავის ჩადენილ საქმეებს, როგორც იონეს მოწაფეები ნანობდნენ. ადამიანი მართლაც შეიძლება ხვდებოდეს, რომ მის წინაშე დიდი წინასწარმეტყველია და მისი მიმდევარი გახდეს, ეს არ იყო მაინდამაინც ადვილი, ხო? სარასოს არ არის ეს ადვილი. მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ქრისტე შეიძლება, რომ ქრისტეს შემეცნება კიდევ გაცილებით უფრო რთულია. ამასინაც შეხვედრა მქონდა ეროვნული სულით აღსებულ ადამიანებთან და იქ სხვადასხვა გეგმებზე იყო საუბარი, თუ როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი სამშობლო და ეს ქართული სული და რწმენარო არ დაიკარგოს და იყვნენ დიდ ადამიანებზე საუბარი, მათ შორის ილია, იაკობ გოგებაშვილი, დიმიტრი ყიფიანი და ასე შემდეგ და სულ მქონდა ეს განცდა. ქართველები როგორი ვართ, ძალიან ნიჭიერები ვართ, მაგრამ
სიმართლესაც ვამბობთ, ხო, ეს სიმართლე ისეთი ფორმით ვამბობთ, რომ აი ჩვენა ვართ და მე ვამბობ. ანუ ყველგან ეს ჩვენი ხასიათი მისდევს ამბიცია და სულ მქონდა ეს კითხვა, ბლოთ აღარ უთხარი მათ, რომ ეხა ჩვენ შორის გვალი მაგი დაიყო. ჩვენ შორის რო იჯდეს მეთქი ნეტა ილია მართალი, თუ ვიცნობდით მას. Tu masat ertet rigit sitqvas mivtsab da erti shera sitqvi chemo kargo da damtavda mere sqva da vitsnobdit ilia martsels da me zalyan didi aqvebi mak ro chven chveni ase mzvaobrobis gamo ilia martsels ver vitsnobdit da tu anu is rogori ay akhalgazda ilia chamodis qo rogori iqo akhalgazda da itsnobdi mixtebodi ro es ilia da tu ver itsnobdi ilias mitumates ver itsnobdi khristes imtoro khristes tsroba gatsilebit upro rtuli ადამიანები მეტნაკლებად ცოცხალ ღმერთს ხედავდნენ, იმიტომ რომ მის ცნებებს აღასრულებდნენ, წარმოგიდგენიათ, მაგრამ ქრისტე ვერ იცნეს და მოკლეს. ამიტომ არის, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს სინანულის გარკვეული გამოვლინება, რომ ნანობს ადამიანი, სინდისი მუშაობს, ხო უწმუნოშიც კი. და ადამიანი მივიდა და ნანობს იოანესთან, ჩვენ მივდივართ ტაძარში და ვნანობთ. ჩვენ რაღაცნაირად ვაღიარებთ ამ ცოდვებს, რელიგიური ცხოვრება გვაქვს და ქრისტეს იცნობდი. და ქრისტე მას წინაშე წარმოაჩენს მეტნაკლებად თავს, ოღონის არაბობს, რომ მე ვარ. უბრალოდ რაღაცასნაირად წარმოაჩენს, ამით გაახსენებს ისაიას, ანუ წინასწარმეტყველებას მის შესახებ. ძველი აღთქმის ჯულს გაახსენებს, მოდი ესე ვთქვათ. და იქვე ამბობს ესეც სიტყვებს, რომ იქ ვთქვათ, ადამიანები როგორ განიკურნებიან, ვთქვათ, ბრმები, კოჭლნი, ვთქვათ, კეთროვანი და გლახაკთა ეხარების. ესეც სიტყვებს ამბობს. ადი თუ იოანეს ეს ყველაფერი უთხარეთ, ანუ იოანესთან არიან დიალოგში მოწაფეები გლახაკთა ეხარების, ანუ გლახაკი, აი ნეტარი, იმიტომ ვახსენე, ნეტარი ყვენ გლახაკის სული და თუ ეხარების, ვის ეხარების, ანუ ვის უხარია, ვის დაინახა ქრისტე, ხო? და ვის უხარია და ვის ვინ გაიგო ეს სიხარული, ვინ მიიღო გლახაკი? აი აქ არის მთავარი პრობლემა. ადამიანი შეიძლება იყოს რელიგიურიც, მონანულიც, მაგრამ სულით სიგლახაკე მას არ ქონდეს. და რა არის სულით სიგლახაკე? როდესაც შენ ცხოვრებაში მხოლოდ ერთადერთი პრობლემა გაქვს და დანარჩენ პრობლემას ასგულისყოფ, შენი გული ერთადერთი რამით არის დამძიმებული, შენს გულს ერთადერთი რამ ენატრება და ერთადერთი რამია შენს გულზე მიწებებული, ღმერთი გინდა და გიჭირს, ვერ ახერხებ მასთან ურთიერთობას და ეს არის შენთვის უმთავრესი საზრუნავი, რაც იყო ყოველთვის უმთავრესი საზრუნავი ყველა ასკეტი მამისა, რომელმაც ეს საოცარი მემკვიდრეობა დაგვიტოვეს. ამიტომ დაბრკოლება ქრისტესადმი, სწორედ აი ამაში ვლინდება, ჩემს უნარობაში ვიცნო ქრისტე და რომ ვიცნო უნდა იყო გლახაკი, რომ მეხაროს. თორე უფალი ამბობს, ხო? შეინანეთ და ნახეთ მე რას ამბობს მარკოს მახარებელთან და გწმენინ სახარება. ადამიანები თითქოს და ნანობენ და სახარება არ წამთ, ისნავს იმ სახარ ჩვენ საერთოდ არ ვიცნობთ, ეს პრობლემა არსებობს. და სახარების წმენა მარტო მისი წაკითხვა და მისი უბრალოდ ინტელექტუალური ცოდნა არ არის, ქრისტეს დანახვაში აქვს საქმე, უნდა დაინახო. აი მაგალითად გამახსენდა ასევე დაბრკოლებაზე სხვა ადგილებში საუბრობს უფალი. მაგალითად ის უფალი რომ გერჩი უნდა თორო წისქვილის ხვა. ხო, რომ თუმე დააეშვათ. ეს ამას მოგმართავს ჩვენ ადამიანებს, მათ შორის მორწმუნეებსაც, თუ ჩვენ ვინმეს დავაბრკოლებთ ქრისტეს სავალგზაზე. ამაზე მე მინდა თუ არ დამავიწყდება, მინდა ამას რაღაცა მოვაუწყდება და კიდევ ერთი, როდესაც აი გახსოვთ, როდესაც წინა დღე არის, ესე იგი, როდესაც გეციმანის ბაღში ლოცულობ, დღეს ყველანი დაბრკოლება თხათ ჩემდა, ანუ მოწაფეებს ეუბნება, მიმართავს, დაბრკოლება თხათ ჩემდა, ანუ მოწაფეების ვერ გაგება უფლის მდგომარეობისა, ვერ დატევნა მისი ტკივილებისა, ვერ ყოფნა მასთან, მათ ეძინება, ბოლო გოლგოთაზეც ვეღარ მისდევენ, ნუ იოანე მადლობა ღმერთს აყვება ერთი. აი ესეც, ანუ კიდე ერთი შეიძლება ადამიანი იყოს დამაბრკოლებელი, ხა თუ ქრისტეს დაბრკოლებად ხარ, ანუ თუ ქრისტეს ტკე, ანუ ქრისტეს თავის თავზე ამბობ, მე მაბრკოლებ, რას ნიშნავს ქრისტეს ტკე, ქრისტეს აი ერთად გლას ამბობს ქრისტე, რომ დემდე ვიყო მე თქვენთან, როცა ადამიანებს ხოლმე ნიციარი აინტერესებს, შვილი ვერ განუკურნეს და ეხლა ეს თქო, აი ვერ განკურნეს და შენ თუ შეგიძლია განმიკურნე და ანუ ადამიანებს მხოლოდ მიწიერი უნდა თუფლისაგან. გვაუწყდება რომ მიწიერი განკურნებელიც და განუკურნებელიც ყველანი საბოლოო ჯამში თავდება საფლავში ჩავდება და უფალი კაცეუნება რომ დემდე ვიყო მე თქვენთან, რომ დემდე თავს ვიდებდე თქვენსას, ანუ ქრისტეს ჩვენ ვტკენთ,
ჩვენ არა იმით მარტო იმით რომ ჯვარსაცუ ვიყვირეთ, არა იმით რომ მიმშვალთ, არამედ იმითაც რომ მას ჩვენ ვერ უგებთ. ის ხო ადამიანად მოვიდა, ეს ნიშნავს რომ მას წყუროდა, სვავდა, ტყიოდა, შიოდა, იგი თავისთავად სხვა არასოდეს არ ეხმარება როგორც ადამიანი, როგორც ღმერთი, აი პურებისა და ქვისგან ხო გადაექცია პურად, ხო? იგი არასოდეს არ შეეწევა თავისთავად. მას თუ ვინმე შეეწევა, ისევ ჩვენ უნდა ყოფილიყავით, არა თავად როგორც ღმერთი. იგი თავისთავად არ ანუგეშებს. იგი ღმერთიც არის ადამიანიც. იგი თავისთავად როგორც ადამიანი, ადამიანს საკუთარ ადამიანობას ღმერთობით არ ანუგეშებს. ერთადერთი ვისაც შეიძლება ის მისთვის ნუგეში გაიწია, ჩვენ ვიყავდეთ, ჩვენს ვერ გავაკეთეთ. ანუ აქაც შეიძლება დაბრკოლება მოვიაზროთ, ეს სიტყვა ესე გავუმატოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვართ მასთან. რაც შეეხება იმას, რაც წეგან თქვი, რომ მოვა მე არ დამავიწყდეს. დღეს მაგალითად საქართველოში ხა შეიძლება ადამიანი ქრისტესთან დააბრკოლა ათასნაირად, მაგალითად ის თუ თქვათ მოძღვარი სკოლაში არ შეუშვა, ის რომ მაგალითად დღეს კიდევ შეიძლება იყვნენ ლექტორები, რომლებიც შეიძლება იყოს ათეისტი, კი ბატონო, ხო ათეისტია, ნუ ეგეთი სამხედველობა აქვს, მაგრამ ოდესაც ადამიანი ზეიმობს თავის ათეიზმით და თავისი განათლებით დრგუნავს, ჯერ კიდევ მასავით ვერ განათლებულ სტუდენტებს მასავით ცოდნა განათლება ცოტა ცუდი სიტყვა შემთხვევაში ცოდნა მეტი აქვს და თავისი ცოდნით დრგუნავს სტუდენტებს თქვა თელერგ უმაღლეს სასწავლებელში და აბნევს და ათეიზმს ქადაგებს და უხარია და დასინის ქრისტიანობას და მე ხშირად მოდიან ხოლმე ასეთი დაბრკოლებული სტუდენტები ჩემთან ან სკოლის მოწაფეები და მე რა თქმა უნდა ვცდილობ რომ ღვთის მადლით აუხსნა რომ ის რაც იმან თქვა ესე არ არის, არამედ არის ხვანაირად და ის თავისი ესეთი ცოდნ გარეგანი ცოდნის კორიანტელით. თქვი, მაგრამ ასეთი ლექტორები ხშირად ავტორიტეტები ხდებიან მამა სტუდენტებისთვის და მე ეს დიდი პრობლემა არის. ავტორიტეტები ხდებიან სწორედ ამ ცოდნის ნაკლებობის და გროვებული ცოდნის წყალობით. და აქედან გამომდინარე, მაშინ ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ რა იარაღითაც მოდის, იგივე იარაღი უნდა დაუპირისპიროთ და უფრო მეტიც. ანუ ჩვენ უფრო მეტიც უნდა დაუპირისპიროთ. მე ასე სტუდენტებს ვეუბნები ხოლმე, რომ კი არ უნდა გაბრაზდე, ან კი არ უნდა დაიძრულო პირიქით, შენ უნდა მეტი ცოდნა გქონდეს, რომ იმ შენ აი ამ რა ქვია ახლა, როგორ ეს მე ვერ ჩავთვლის პედაგოგად. ის როგორ პედაგოგი არის მიმყვანებელი, სადნა მიყვანოს ამ ადამიანმა, სიკვდილისკენ მიყავს ბავშვი, ამიტომ ის ვერ ჩავდი პედაგოგად და აღვზელათ, მაგრამ აი ამ ეს ადამიანი, რომელიც ელექტორატ ითვლება, მას უნდა დაუპირისპირო ცოდნა და იქვე შეარცხინო და აჩვენო, რომ შენ ან ცრუობ, ან დილეტანტი ხარ. და მეტი არაფერი, თორე როგორ შეიძლება სიტყვით დაამტკიცო რომ ღმერთი არ არის და მე ისეი მოსყო, სრული აბსურდია. ენგელსი რო ენგელსი იყო, მას აქ საოცარი სიტყვები როგორ აღიარებს ის, რომ ქრისტეს აღდგომას ჭეშმარიტად მოხდა, წარმოიდგინეთ თავის ნაწერებშია. და რაც შეეხება დაბრკოლების ათასწლიანი ფორმები არსებობს დღეს საქართველოში, აი მაგალითად მე არ შემიძლია უბრალოდ თქვა გუშინ მომაწოდოს ეს ინფორმაცია, მე ვიდეო ჩანაწერები მანახეს, რა უბედურება ხდება ღამის საათებში თბილისის ვარდების მოედანი ქვია, ხვდები ქვედა მიწისქვეშა საშუალებას, ეს არის სტრიპტის ბარები, გეი ბარები და სადაც საშიშროება არსებობს, ვარაუდი იმის რომ პედოფილიაც იყოს ამ ახალგაზრდა გოგონები და ქართველი რომ მიდის, ქართველი რომ მიდის, ქართველს არ უშვებენ და ქართველები მივიდნენ იმისათვის, ფარული კამერები ქონდათ რომ და ფიქსირებინათ, იქ აი ქართველები დგან არ, პოლიციელები არიან თუ ვინ არიან, დაცვის ბიჭები და პირდაპირ ეუბნებიან, რადგან ქართველი ხარ არ გიშვებ. ეხლა ამათ შესვლა არ უნდათ იქ, ამათ სხვა რამე აინტერესებდათ, ანუ რა ხდება და არ უშვებენ და წარმოგიდგენთ, სუფთა ესე იგი ფაშიზმი ან რასიზმია ჩვეულებრივი საქართველოში. რასიზმი ეს ამას იაპონელები აკეთებდნენ, როცა ჩინეთი დაიპყრეს, ჩინეთში ჩინელებს გარკვეულ ტერიტორიაზე არ უშვებდნენ ჩინეთშივე და იაპონელები აკონტროლებდნენ სიტუაციას. ზუსტად იგივე სიტუაციაა და ეს არის კანონის დარღვევა. იქ მე თვითონ ის ფორმა რაც იქ ხდება ღამის კლუბებში, ხო ესეც კანონის დარღვევაა და მიზეზი რატომ არ უშვებენ? ეს არის რასიზმი ჩვეულებრივი საქართველოში ქართველების წინააღმდეგ და რომელიც მე შეიძლება გავცელდეს უფრო მასშტაბი და თელუბედურება ესაა რომ იქ ქართველი გოგონები არიან სავარაუდოდ და რომ ქართულმა ბიჭებმა ვინმე ან ათასავიან მეგობარი არის ხო? აი მე კითხავს ახლა მე იმ ირანელზე თუ თურქზე მე საუბარი არ მაქვს. მე ვლაპარაკობ იმ ქართველებზე ვსაუბრობ. პოლიციელები იქნებიან თუ მაღალჩინოსნები თუ ხელისუფლების წრეებში, რომლებთანაც წინა ხელისუფლების დროს მოხდა ეს, არ ვიცი რა იყო, წლების განმავლობაში ეს ხდებოდა. ეხლა უბრალოდ გამოაშკარო და მე ჩემი თვალით ვნახე, გადაღებული ფარული კამერით.
მეკითხვა მიჩნდება, ვინც ამას ხელს აფარებს. როგორც ამბობენ, მეუბნებიან, ეს სრულად უკანონოდ ხდება. ანუ კანონით თუ მიუდგები, ისინი დღესვე დაიხურება ყველა, ხო? და ბიტუმეტეს რასიზმი კიდე რა კანონია, ხო? თუმცა არც ისე უნდა იყოს საქმე, რომ არ იყოს საქმის ყურში, რომ ასეთი რაღაცა, ასეთი გაწესებულებები არსებობს საქართველოში. პოლიცია იცავს, ანუ მე აი დაბრკოლების ერთ-ერთი კლასიკური ფორმა. დღესვე ესეთი რაღაცა ხდება, თან ხდება აბსოლუტურად კანონდარღვევით, ანუ რელიგიას თავი რო დავანებოთ. Რა არის ეს თუ არა დაბრკოლება ჩვენი შვილები ჩვენი ახალგაზრდების ხო ესე ასე რომ დაბრკოლება ქრისტესთან იმიტომ რომ უზნეობა უზნეობის პროპაგანდა უზნეობის წარმოჩენა არის სწორედ დაბრკოლების ერთ-ერთი ფორმა იოანე ნათლისმცემელი რატომ მოიკლა ღვთის სიტყვის ქადაგებისათვის არა ღმერთი უარყავიო უთხრეს არა ესე იგი კერპთა ყანისმცემლემა მოკლეს არა რისთვის იმიტომ რომ მან უზნეობაში ამხელა ხელისუფალი რომელიც იყო მაგალითი გარყვნელი მაგალითი მთელი ერისათვის რისთვის მოიკლა ევდემოს კათოლიკოსი ვინმე მუთხრა რომ ისლამი მიიღეო და პირიქი ტაძრებს აშენებდა იმიტომ რომ ევდემოს კათოლიკოსმა ამხელა როსტომ ხანი იმიტომ როსტომ ხანის უზნეობა იყო ცუდი წამახალისებელი მაგალითი დანარჩენი ხალხისათვის ეს შემთხვევაც ესეთი ამიტომ როდესაც დღეს ვინმე ფარველობს უზნეობას, ხო? ათასნერი ფორმით ხდება ეს, ხო? თქვენ ვიცით ახლა. როცა ფარველობს უზნეობას, როცა თქვა გარკვნილებას ნორმად მიიჩნევს, ესეც დაბრკოლება არის. და თუ ვინმე დუმს ამაზე თუ ვინმე დუმს ესეც დაბრკოლება, ამიტომ ჩვენ ეკლესიას ამაზე დუმილის უფლება არ აქვს. ეს გარეთ რაც შეიძლება, რაც შეიძლება ჩვენ შიგნით, მე რითაც დავიწყე, ისე ვინმას მიუბრუნდები. ჩვენ თუ ვერ ვიცანით ქრისტე, ჩვენც ვართ დაბრკოლებული, ხოლო ქრისტე რომ იცნო, ამისათვის საჭიროა აბსოლუტურად გაცნობიერებული ქონდეს, რომ საჭიროა სწორასულიერი ცხოვრება, გარეგანი ეკლესიური ცხოვრება, თვით გარეგანი აღიარება ცოდვებისა, როგორც იოანეს მოწაფეებს ჰქონდათ. ამ შემთხვევაში გარეგანი მსახურება ამის საშუალებას არ იძლევა. იმიტომ რომ შეიძლება იყოს გარეგნულად ჯული სახსრულებელი და ქრისტე ვერ იცნო. ეს როგორც შეიძლება იყოს კარგი მამულიშვილი და შენს გვერდზე ილია რო იყოს ვერ იცნო, ხო? ესია. ილიას ვერ იცნობდა მაშინ კაცი ვერ ნახეო, რომ სიტყვა უთხრა დარდი გაუზიარო. ესია. ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანში არსებობს ეს პრობლემა. იმიტომ რომ თუ ქრისტე ვერ იცანი საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს, რომ იმ ზნეობრივ შკალაზე, რომელიც ესე მეთქვი ამბობხომე, ღორიდან ანგელოზამდეა და შენ როგორც თავისუფალ არსება შეგიძლია ამ შკალაზე ნებისმიერ ადგილას დადგე, თუ შენ ქრისტე ვერ იცანი, მაშინ ამ შკალისკენ ჩაიჩოშებ ნელა ქვემოთ. და ეს არის დასაწყისი შენი მარადიული წარწმედის, ამიტომ რომ ამ მარადიულ წარწმედას თითოეული ჩვენთაგანი თავის თავში ატარებს. ამიტომ არის რომ ჩვენი დამოკიდებულება სარწმუნოებისა და იყოს უაღრესად სერიოზული და სწორე და მართებული, იმიტომ რომ თამაში სულიერ ცხოვრებაში არ შეიძლება. იოანე ქროპირი ამბობს და ბევრი მამაც იმეორებს, რომ ქრისტემდე გასილებით იოლი იყო სარწმუნოება. შენ იცოდი რომ ღმერთი არის თუ ირწმუნებდი და მის წესებს და კანონებს აღასრულებდი. დღეს რა დაახლოებით ისლამში აქვს გავსი რაღაცა. ქრისტიანობის მერე ცოტა რთულია, იმიტომ რომ შენ არა მარტო ყოვლისშემძლე ღმერთის ცნებები უნდა აღასრულო, არამედ ქრისტე უნდა იცნო. ეს გასილებით რთულია. რთულია, იმიტომ რომ ცნებების აღსრულება რა, ნუ წესებს ვასრულებ და ამით ღვთის მეგობარი ვარ და ქრისტეს ცნობა, იმიტომ რომ ქრისტე როგორც ადამიანი, ღმერთი როგორც ადამიანი რომ მოვიდა, დაგენახა ქრისტეს ცნობა, მხოლოდ მაშინ შეგილია. თუ შენ შენი შინაგანი ცხოვრებით მას ხედავ, მას იცნობ, მერე მას მიბაძავ და მერე მას მიემსგავსები და როგორია როცა შენ ადამიანობის უმაღლეს ეტალონს ხედავს და თქები ვალდებულების წინაშე რომ აი ზნეობრივ შკალაზე ესე იგი ანგელოზისკენ ჩაჩოჩდე და უფრო მეტის ქრისტეს მიემსგავსო. ეს არის საკმაოდ რთული. თუ ამას არ გავაკეთებთ და ამას არ ჩავმოვდებით, მაშინ ჩვენ დაბრკოლებულები ვიქნებით უფლის მიმართ. და რომ ეს განხორციელდეს, ჩვენ უნდა გქონდეს შიში იმისა, რომ თუ ვერ მიემსგავსებით, მაშინ ჩავიჩოჩებთ იმ შკალაზე იქითკენ, სადაც ცხოველობა და დემონობა და ეს არის დასაწყისი წარწმედის. ამიტომ ნებისმიერ საქმიანობაში, მათ შორის ქრისტეს ცნობაში, არსებობს ეს პრინციპი: დასაბამი სიბრძნისა არის შიში ღვთისა. მე უნდა შემეშინდეს, რომ ქრისტე არ დავკარგო, რომ ერთხელაც არ მოხდეს თავის ძროზე, რომ მითხრას, მე შენ არ გიცნობ, ხო ვიცით წმინდა წელს, არ გიცნობ, მოქმედო უსჯულობისანო. მე ნახეთ იქ როგორია წმინდა წელს, როდის უფალო, შენ წინაშე არ ჭამდით, სვამდით, ზოგი მამა ამბობს, რომ აქ სწორად ზიარება იგულისხმება, შენ წინაზე წინასწარ მეტყოლებდით, შენ წინაშე სასწაულებს ვახდენდით, არ გიცნობთ მოქმედო უსჯულობისანო. ადამიანს შეიძლება ქონდეს გარემოდან სრულყოფილი რელიგიური ცხოვრება, აღსარებელი მაზიარებელიც იყოს, წინასწარ მეტყოლებდით იყოს, სასწაულ მოქმედიც იყოს, ქრისტე გენობა არ გიცნობ, იმიტომ რომ შენ არ იცნობ მას. ამიტომ ჩვენ უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე ვართ, ჩვენი ნიშნული საიტკენად ჩვენ ავიციოთ, არის ძალიან მაღალი.
ესეთები რო ვიქნებით, ვიქნებით ნათელი სოფლისა. Და მე რო ყველა დაგვინახავს ჩვენ და ჩვენს გამო დაიწყებენ ღვთის დიდებას და მთელი ერი გაქრისტიანდება. Და აი წაღამ ძალიანეთ мама, ძალიან ცოტა დრო გჩება ესეთ რთული თემა, თუმცა აი მოკლედ რომ გვითხრათ მაინც, რამდენად მნიშვნელოვანია აი წაღამ ძალიანეთ რომ მაცხოვრებ ძალიანს, რომ გწმენის სახარება და სამწუხარო და ჩვენში გულისხმობ მართმადებელ ადამიანებში, ეკლესიურ ადამიანებში რომ წუწოდებენ და სწორედ აი შეიძლება გარეგნულ წესებს აღასრულებდნენ, ელემენტარული არ იცნობენ სახარებას. ანუ ბევრ შეიძლება წაკითხულიც არ ქონდეს არა თუ მასში ქრისტე იპოვოს და აღმოაჩინოს. ესეც ხომ დიდი პრობლემაა და ჩვენივე თავს ვაბრკოლებთ ამის, რომ თითქოს გონია რომ ეკლესიურად ცხოვრობთ, ამ დროს უმნიშვნელოვანესი რამე, რასაც უნდა ვიცნობდეთ და რასაც სახარება ქვია მართლა ცხოვრების წიგნი, რომელიც მთელი ცხოვრება გვერდიდან არ უნდა მოუშოროთ ადამიანებმა, გადაშლილი შეიძლება არ ქონდეს. ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი. მე ძალიან მრავალ ადამიანს ვიცნობ, რომელიც მოდის ჩემთან ვესაუბრებ, რომელიც წლებია, ზოგი 10 წელზე და უფრო მეტი 20 წლამდე ცხოვრობენ ეკლესიურად, ანუ მაზიარებლები არიან და სახარებას არ იცნობენ და მე ვეუბნები, ეზიარები კი ვის? ქრისტეს. მე ვეუბნები, ვერ ვიჯერებ. შეუძლებ, ეგრე იუდა ვის ეზიარა? ვის, როცა ჩააწოპა უფალმა და მისა მიიღო სისხლი და ხორცი და ვის ეზიარა? ეშმაკი შევიდა იონეს სახარებაში ვკითხულობ. ანუ რომ ეზიარო ქრისტეს, არ არის საკმარისი მისგან მოსული საოცარი მადლი, უწმინდესი ხორცი და სისხლი. მის სხეულს ეხებოდნენ და ცემდნენ და გახსოვთ, ეს არ არის საკ შემდა გადადგა მისკენ აბიჭი, უძღები შვილი, როდის გამოეკანა მასკენ мама და როდის ჩაიკრა გულში, როცა უძღები შვილი მოეგო თავსათვის და წავიდა მისკენ. ქრისტე ამბობს, მე ვარ გზა, ჩვენ მისკენ უნდა ვიაროთ. აი, როგორც ადამიანს პატარა ბავშვი რო ვიღაც იმას გაიხდის, ნიმუშად ვიღაც ადამიანს და მას უნდა რომ მიბაძოს მანერებით, ჩვენ უნდა მივბაძოთ ქრისტეს. მობაძავ ჩემდა იქმენით, ვითარცა მე ქრისტესა, ქრისტეს თუ არ მიბაძე. ვერასოდეს ვერ მიხვალ მასთან. არანერი ხშირი ზიარება, ხშირი ზიარება კარგია. ადამიანი რაც უფრო ხშირად ეზიარება უკეთესია, მაგრამ გახვრეტილი ჭიქა იქნება ადამიანი, რამდენი წყალიც არ უნდა ასხა, მაინც ვერ დაკავდება. ანუ აქ ზიარების ზოგი ამბობს ხშირად უნდა ეზიარო, ზოგი ამბობს იშვიათად ხშირად უნდა ეზიარო, მაგრამ რაოდენობას მნიშვნელობა არ აქვს, თუ ჭიქა გახვრეტილია. იმიტომ რომ შენ არ იცი ვისკენ მიდიხარ. ამიტომ უნდა ვიცოდეთ ქრისტე, უნდა ვიცნობდეთ მას. ამის გარეშე უბრალოდ ქრისტიანობა აბსურდი ხდება. დიდი მადლობა მამა, დაგვეცეთ. ქრისტემ დაგვეცეთ. დეკანოზი თეოდორე გიგნაძე საუბრობდა სტუდიაში, გრძელდება გადაცემა, ერთად აღვავლინოთ შვიდგზის ლოცვა და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ.